საღამომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლობა მოგესალმებით. დღეს პარასკევია, ტელეკომპანია მეგათივის პირდაპირ ეთერში კი ჩვეულ დროს გადაცემა დისკურსმა აიღო სტარტი. გახლავართ მისივე წამყვანი ნანა თევდორაძე და მაქვს საშუალება დღესაც გადაცემის სტუმრებთან ერთად გადაცემა დღეს ორი ნაწილისგან შედგება. მიმოვიხილოთ ქვეყანაში განვითარებული მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენები თუ ვითარება. მას შესაძლო დადგა გაგაცნოთ გადაცემის პირველი ნაწილის რიგით პირველი სტუმარი. ბატონი ირაკლი შენგელია გახლავთ, ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. საღამომშვიდობისა ბატონო ირაკლი, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მინდა მივესალმოთ ტელემაყურებელს და მადლობა გადაგიხადოთ რა თქმა უნდა სტუდიაში მოწვევისთვის. მოდით გულწრფელობით დავიწყებ და ნამდვილად არ ვართ ხოლმე განებიურებული. ხშირად სტუმრობდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები გადაცემასაც, რომ ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ დრო გამონახეთ, ალბათ სურვილიც გქონდათ იქვე და როცა სურვილია, დროსაც იპოვით და დღეს ვისაუბრებთ არაერთ მნიშვნელოვან საკითხზე. ბატონო ირაკლი, კუთვნების განმავლობაში მხოლოდ საქართველოს არა ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას ზოგადად დედამიწა და მათ შორის ჩვენც კორონავირუსი პანდემია, რომლის მნიშვნელოვანი ტალღაც უკან ჩამოვიტოვეთ, თუმცა მას მთელი რიგი მოვლენები მოჰყვა და არც თუ ისე კარგი ვითარება გვაქვს მოკაც ქვეყანაში აი ამ კუთხით. მოდით შევაფასოთ ძალიან მოკლედ, რამე თუ არ ქონია საშუალება უშუალოდ აი ამ სივრცეში თქვენი მოსაზრება გამიგო და გაეგო ფართო მასებს, ასე რომ მოდით დავიწყოთ, როგორ გაართვა ზოგადად ხელისუფლებამ თავი იმ გამოწვევებს, რომელიც კორონავირუსის პანდემიამ დააყენა ჩვენს წინაშე. პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ და აუცილებელია საზოგადოებამ, მოსახლეობამაც იცოდეს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ჩვენ განსაკუთრებით გათვითცნობიერებული ვართ, რომ კორონავირუსი ამ ეტაპისთვის არ არის დამარცხებული და რა თქმა უნდა ეს პანდემია, რომელიც გრძელდება დღესაც მთელ მსოფლიოში, ასევე ჩვენს ქვეყანაშიც გარკვეული მაჩვენებლით აქტიურია დღესაც. თუმცა ვფიქრობ, თუ ჩვენ საუბრობთ, თუ რა პროცესში ვართ დღეს და თქვათ რა გავიარეთ ამ პერიოდის განმავლობაში, რა იყო ხელისუფლების გადაწყვეტილებები, რა გადაწყვეტილებით მოვედით ჩვენ დღემდე, აქ მნიშვნელოვანია ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როდის და რა განვახორციელეთ. მე უბრალოდ აქ როდესაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად ჩვენს ქვეყანაში პანდემიის გავრცელებაზე, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ დღიდან გავრცელებისა, როდესაც მსოფლიოში მათ შორის შემთხვევები დაფიქსირდა, ჩვენ ადრევე, მაგალითად იანვრის თვეშივე დავიწყეთ ამ პროცესისათვის მზადება და შესაბამისად, როგორც ვიცით, შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და რიგი გადაწყვეტილებები, რომელიც უკავშირდებოდა ქვეყანაში უკვე შესაბამისი რეგულაციების შემოღებას, სასწავლო პროცესის შეჩერებას, სხვა დამატებითი, თქვათ, დღესასრიგების შექმნას, მათ შორის საგანგებო მდგომარეობის შექმნას, ეს პროცესი, რა თქმა უნდა, იყო დასახული და ემსახურებოდა იმ პრიორიტეტებს, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ დაასახელა გესაუბრებით. ეს იყო ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი, რაც შეიძლება და პრიორიტეტია დღესაც, რა თქმა უნდა, ეს არის მოქალაქეთა ჯანმრთელობა და მათი უსაფრთხოების დაცვა. შემდგომი პრიორიტეტი გახლდათ, ეს არის ჩვენი ეკონომიკის, ასე რომ ვთქვათ, მხარდაჭერა და ეკონომიკური მდგომარეობის მაჯისცემა და ხელის დადება, ის რეგულაციები, რომელიც მიიღო პირდაპირ, რა თქმა უნდა, უკავშირდება სხვადასხვა ბიზნეს სექტორს, ეკონომიკურ სექტორს, ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო უკვე მეორე ეტაპზე ჩვენ ამ პროცესიდან გამოვიდეთ ისე, რომ მაქსიმალურად ნაკლები ზიანი მიადგეს ეკონომიკას. ასევე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იყო, რა თქმა უნდა, ქვეყნის ლოჯისტიკის მართვა, სასურსათო ლოჯისტიკის მართვა და რა თქმა უნდა სოციალური მიმართულებები. თუ ჩვენ ამ პროცესებს და ამ მიმართულებებს ცალ-ცალკე განვიხილავთ, მაშინ როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს ჯანმრთელობის დაცვაზე და მოსახლეობის უსაფრთხოებაზე, ჩვენ ვიცით გარდა იმისა, რომ რეგულაციები დაწესდა ქვეყანაში და ეს რეგულაციები იყო როგორც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მოთხოვნა, ასევე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მოთხოვნა და ეს პროცესი თანხვედრაში იყო ერთმანეთთან. ჩვენ მივიღეთ დღეს ის მდგომარეობა, რომ რა თქმა უნდა, ჰოსპიტალური სექტორი და სამედიცინო სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციები, მათ შორის ეპიდემიოლოგიური სერვისები, მათ შორის დაავადებათა კონტროლის სერვისი, ჰოსპიტალური ნაწილი პირველადი ჯანდაცვის რგოლმა უზრუნველყო მოქალაქეების იმ ნაკადის
ინფიცირებული პაციენტების ან შესაძლო რისკის მქონე პაციენტების მართვა და ჩვენ მივიღეთ და დღესაც პრაქტიკულად ეს მდგომარეობა გრძელდება, როდესაც ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, ასევე დაავადებულ ადამიანებთან მკურნალობა არის მართვადი და ამ პროცესს უზრუნველყოფს იყოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო შესაბამისი პროტოკოლებით და ასევე ის სექტორი, რომელიც ამ პროცესს ემსახურება. ანუ დადებითად შევაფასებთ, აი რომ ეს რა თქმა უნდა მე როდესაც საუბრობ ჯანმრთელობის სექტორზე, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ის განხორციელებული თუნდაც მიმართულებები, განხორციელებული პროექტები, ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ამ ეტაპისთვის არის კარგი და მნიშვნელოვანი, ამას აღიარებს როგორც ჩვენი საზოგადოება, მოსახლეობა, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენი სააკრედიტირებული საელჩოები და ასე შემდეგ. ეს არის ჯანმრთელობის სექტორის საკითხი, რომელმაც მართლაც და მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ჯანმრთელობის დაცვის სექტორს, თითოეულ ექიმს, რომელიც 24 საათის განმავლობაში იყო ამ პროცესში ჩართული. თუმცა თუ გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ და მხოლოდ არ იყოს სამედიცინო სექტორის, ასე რომ ვთქვათ, პასუხისმგებლობა, აქ იყო მულტისექტორული ჩართულობა, ჩვენ ვიცით, რომ ამ პროცესში იყო როგორც ავადმცავების სტრუქტურები, ასევე სხვადასხვა სტრუქტურები, იგივე ფინანსთა სამინისტროები, ეკონომიკის სამინისტრო, ადგილობრივი თვითმმართველობა, რაც მნიშვნელოვანია, რწმუნებულის აპარატი მთლიანად და ასე შემდეგ. ადგილობრივ დონეზეც ასევე შეიქმნა მექანიზმები, რომელიც უზრუნველყოფდა პროცესის მართვას. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობის სექტორს. თუ მეორე ნაწილს განვიხილავთ ჩვენთვის, რაც მნიშვნელოვანია და აქ ეკონომიკაზე მქონდა საუბარი, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის პოლსი ეკონომიკას ბატონო. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც იმ პირობებში, როდესაც რეგულაციები იქნა შემოღებული, როდესაც იმ სექტორებს, რომელმაც განსაკუთრებული ზიანი მიიღო, ამ შემთხვევაში ხელისუფლება თავისი პასუხისმგებლობის ფარგლებში ჩადგა ამ სექტორის მხარდაჭერის მიმართულებებით. ჩვენ ვიცით, თუნდაც ტურიზმის სექტორში მაგალითად სასტუმროების მიმართულებით მოხდა სუბსიდირება, იჯარის გადასახადის, ასევე სესხების გადავადების და ასე შემდეგ, მათი ვალდებულებების შემცირების. თუ ჩვენ საუბრობთ მაგალითად კონკრეტულად იგივე სექტორზე, იგივე თუ რომელიც ტურიზმს ემსახურებოდა, აქაც ჩვენ ვიცით, რომ იგივე თქვათ კაფე რესტორნებს შეუმცირდათ გადასახადი. ყველა ის სექტორი, რომელმაც გარკვეული ზიანი აგრარული სექტორი და ამ მიმართულებით რაიმე სახის პრობლემა შეექმნა, აქვე სახელმწიფო გახდა გარკვეული გარანტი იმისა, რომ მათ ჰქონდეთ საშუალება უკვე 20 წლისთვის, 21 შემდგომი თვეების განმავლობაში, 21 წლისთვის უკვე უფრო აქტიურად და მათი ინვესტიცირება მოახდინონ იმ სფეროებში, რომელიც მათ წარმოადგენენ. ამაში იგივე ეკონომიკის სამინისტროს მიერ წარმოდგენილი პროექტები, ანუ აქ მთავარია ხელისუფლებამ წარმოადგინა კონკრეტული მიმართულებების მხარდაჭერი პროგრამები თუ ეკონომიკაზე ვსაუბრობთ. ასევე ჩვენ მოვახდინეთ მაქსიმალურად მოკლე დროში უზრუნველყო ის, რომ ეკონომიკის რაღაცა სფეროები გახსნილიყო, იმისათვის, რომ ბოლომდე თქვათ არ მოხდენილიყო გარკვეული სტაგნირება ამ პერიოდის განმავლობაში ეკონომიკის და ბიზნეს საქმიანობის. ეს არის თქვენი შეფასებები, ზოგადად საზოგადოების შეფასებებს რამდენად კარგად იცნობთ, რამდენად ხართ საქმის კურსში, რას ფიქრობენ ისინი და არა მხოლოდ ოპოზიციური სპექტრი, ზოგადად საზოგადოების გარკვეული ნაწილიც მიიჩნევს, რომ ანტიკრიზისული გეგმა ეს არის საარჩევნო PR კამპანია და მხოლოდ უკავშირდება არჩევნების მოახლოებას. რამდენად შეესაბამება ეს სიმბოლო? რა თქმა უნდა, ადამიანებს ექნება თავისი სუბიექტური აზრი და შეხედულებები კონკრეტულ მიმართულებებზე, თუნდაც მთავრობის მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე, თუმცა ჩვენ თუ გარდა იმისა, როგორც საკრებულოს დეპუტატი, საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებელი, უშუალოდ ამ პერიოდის განმავლობაში, რო აღარ ვიყო თქვა სხვა პერიოდი, უშუალო კომუნიკაცია და კონტაქტი გვაქვს ჩვენ მოსახლეობასთან. გარდა ამისა, არსებობს თუნდაც კვლევების მონაცემები, უკანასკნელი თქვა აგერ 3 კვირის წინ გამოქვეყნდა გორბის მიერ მონაცემები, სადაც თუნდაც მთავრობის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს საზოგადოება და ჩვენი მოსახლეობა აფასებს ეფექტურად და ასევე
ასევე ამ პროცესში ჩვენი მხარდაჭერა ხელისუფლების გადადგმული ნაბიჯების მხრივ არის საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელი, თუმცა ჩვენ ნამდვილად ვითვალისწინებთ და ნამდვილად ვიცით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იმ მაჯისცემაზე ხელი მუდმივად გვაქვს, რაც ჩვენ მოსახლეობის ინტერესშია. აქვე ჩვენ მუნიციპალიტეტის მხრიდან განხორციელებული თუნდაც ის პროგრამები თუ ის პროექტები, რომელიც ითვალისწინებდა მოწყვლადი ჯგუფების მხარდაჭერას, ადამიანების მხარდაჭერას ამ პერიოდის განმავლობაში, კონკრეტული ბიზნეს სექტორის მხარდაჭერას, მაგალითად იგივე თუ ჩვენ ავიღებთ ტურიზმის სექტორს, იგივე თუ ავიღებთ მაგალითად თუნდაც ტრანსპორტის სექტორს, იგივე თუ ავიღებთ კვებითი ორგანიზაციების სექტორს, ბიზნეს სექტორს, კონკრეტულად თქვა სხვადასხვა მიმართულებებს, ჩვენ აქტიური ნაბიჯები გადავდგით. მაგალითად, ჩვენ თუ ვსაუბრობთ ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც იგივე მოსაკრებლის გაუქმება სატრანსპორტო რეგულაციის პირობებში, იგივე იჯარის გადასახადის შეღავათი, იგივე თქვათ დასუფთავების მოსაკრებლის შეღავათი და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის გადაწყვეტილებები, რომელიც გულისხმობდა ადგილობრივი თვითმმართველობის ადმინისტრაციული ხარჯის შემცირებას, რომელიც რა თქმა უნდა, ეს ფინანსური რესურსი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მიიმართება სხვა უფრო პრიორიტეტულ სექტორებში, როგორც არის თქვათ ამ პირობებში სოციალური და ჯანდაცვის სექტორები. ოპოზიცია მოითხოვდა, ჯანდაცვის სექტორები. გამათავისუფლებული იყო ქუთაისის ბიუჯეტიდან რამოდენიმე მილიონზე იყო საუბარი და იყო საუბარი, რომ ძალიან ბევრი ღონისძიება კორონავირუსის პანდემიის გამო ჩაიშალა სამწუხაროდ და შესაძლებელი იყო იქნებოდა ეს თანხები მიმართული იყო მით უფრო რომ სოციალურად დაუცველი ადამიანების გარკვეულმა ნაწილმა ვერ მიიღო დახმარება, ლეიბორისტული პარტია აცხადებდა და აქტიობაც ჰქონდათ მათ გააპროტესტეს. რამდენად სამართლიანად გადანაწილდა დახმარებები ბატონო ირაკლი? აქ მთავარია ჩვენთვის მთავარ პრიორიტეტს პირველ რიგში წარმოადგენდა ადამიანების იდენტიფიცირება, მოწყვლადი ჯგუფების იდენტიფიცირება და ადგილობრივი თვითმმართველობა თავის სრული რესურსით ამ პროცესში იყო ჩართული. ჩვენ პირველ რიგში მოვახდინეთ მოწყვლადი ჯგუფების განსაკუთრებით რისკის მქონე ადამიანების მხარდაჭერა და დახმარება. ეს ეხებოდა თქვა 70 წელს გადაცილებული მოქალაქეების მხარდაჭერას, ეს ეხებოდა მარჩენალ დაკარგული ოჯახების მხარდაჭერას, ეს ეხებოდა სოციალურად დაუცველი ოჯახების მხარდაჭერას, პირველი ჯგუფის ინვალიდების მხარდაჭერას. ეს დაახლოებით 25,000-მდე ადამიანი და ბენეფიციარი მოიცვა ამ კონკრეტულად მხარდაჭერის პროგრამებმა, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ 8,500-მდე ბაგაბაღების ახსაზრდელს და ახსაზრდელი და ბენეფიციარებს გადაეცა ის თქვათ სოციალური მხარდაჭერის პაკეტები, რომელიც ჩვენი მხრიდან ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან იყო დაორგანიზებული და ამ პროცესში იყო ჩართული როგორც ბიზნეს სექტორი, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო მათ და ასევე მოხალისე ადამიანები, რომელიც უზრუნველყოფდნენ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად აი მხარდაჭერით ინიციატივების განხორციელებას. რაც შეეხება ოპოზიციას და ბიუჯეტს, მე ამასთან დაკავშირებით მქონდა რა თქმა უნდა დისკუსია, მათ შორის საკრებულოს ხდომაზე. ჩვენ ვიცით, რომ ბიუჯეტი ზოგადად არის ცოცხალი ორგანიზმი, რომლის რეალური მაჩვენებლები, შემოსულობები, შემოსავლები, ეს ყველაფერი რეალურად ითვლება. და ამ პროცესის მხარდაჭერა ხდება ზუსტად აი ამ პერიოდების განმავლობაში, ბიუჯეტირების პროცესის განმავლობაში, თქვათ, რა დაგვრჩა, რა იხარჯება, რა მიმართულებაზე იხარჯება, კონკრეტულად სადაც ინტერვენციაა საჭირო. ეს პროცესი არის გამჭვირვალე. და რაც შეეხება უშუალოდ ბიუჯეტის მუხლობრივ ცვლილებებს, ჩვენ მქონდა იგივე, თქვათ, მუხლობრივი ცვლილებები. ეს ფაქტია, რომ იგივე, თქვათ, 2 მაისის ღონისძიება რო არ განხორციელდა 2 მაისს ქუთაისში აი ამ პირობების განმავლობაში გამონთავისუფლებული თანხა, რა თქმა უნდა, ვიცით ჩვენ რომ ამ პროცესში არ დახარჯულა, თუმცა ჩვენ უკვე თვის ბოლოს გვეცოდინება კონკრეტულად ამ თანხას სად დავხარჯავთ. ასევე ჩვენ როდესაც მოვახდინეთ სუბსიდირება პირობითად ვამბობ, აი მაგალითად მოსაკრებლის გადასახადის გაუქმება, ჩვენ როდესაც ბიუჯეტში იყო გათვლილი მაგალითად ამ კუთხით 400,000 ლარამდე შემოსავალი და ეს თანხა არ შემოვიდა, რა თქმა უნდა ეს დასათვლელია და ჩვენ ამ პროცესში უკვე ვთვლით, რომ ორგანიზმში ბიუჯეტში, ანუ ორგანიზმში ქალაქის ფინანსური
ფინანსური დოკუმენტის გარკვეული შემოსულობები დააკდა. ჩვენ ამ პროცესს ყოველდღიურად ვაკვირდებით, მაგალითად, როდესაც გახდა საჭირო ინტერვენცია კონკრეტულ სოციალურ თუ ჯანდაცვის მუხლში, იქვე მოხდა თანხების თანხის გადატანა, მაგალითად, ჯანდაცვის პროექტში ფენილკეტონური დაავადების მქონე ბენეფიციარების დახმარების. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ როდესაც ვნახეთ, სად იყო საჭირო ინტერვენცია, აღმასრულებელმა რგოლმა საკრებულოსთან ერთად იქვე მოახდინა ამ პროცესის დათვლაც და უზრუნველყოფაც. ამიტომ ის ინიციატივა, თუნდაც რომელიც ოპოზიციას ჰქონდა, მე მინდა კიდევ ერთხელ მოსახლეობას და საზოგადოებამ კარგად იცოდეს, რომ რაღაცა დამატებითი ბიუროკრატიის შექმნა იმ პირობებში, როდესაც საკრებულოს რესურსი ბოლომდე გამოყენებული არ არის, როგორც ინსტიტუციის, როდესაც კომისიური განხილვები არ ქონია მათ ინიციატივას, როდესაც არ ქონია თქვა კონკრეტული დისკუსია აღმასრულებელ რგოლთან, არ ქონიათ სადეპუტატო თქვა მოთხოვნა, რომ მოსულიყო აღმასრულებელი რგოლი და გაეცნოთ მათთვის კონკრეტული ის ნაბიჯები, რომელსაც ზედმეტი ბიუროკრატიის შექმნა და მოდიში გიხდით, ეხლა უბრალოდ მე უნდა წარმომეღო ალბათ თან იმ ინიციატივა, რომელიც ორ ფურცელზეა, მხოლოდ სიტყვიერად, რომ 2 მაისის დახარჯული თანხები წავიღოთ რაღაც. არა, ესე არა, ინიციატივას აქვს თავისი ფორმა, პროგრამა, პროექტი, ეს ყველაფერი დგება მუშა პროცესში და არა მხოლოდ და მხოლოდ სიტყვიერი ინიციატივის დონეზე და ეს დგება დისკუსიით, მათ შორის პოლემიკით, მათ შორის იმ პროცესებით, რომელიც თან ახლავს თუნდაც პოლიტიკურ პროცესს ადგილობრივ დონეზე. ბატონო ირაკლი, გასულ კვირას თქვენ მიმართვა გაავრცელეთ და ძალიან მცირე ამონარით წავიკითხავთ, უნებას დამთავრდით. მოხარული ვარ, რომ წინასაარჩევნო პერიოდის მოახლოებასთან ერთად პოლიტიკური სპექტრის ინტერესი ქუთაისის მიმართ გაიზარდა, თუმცა სამწუხაროა, რომ ოპოზიციურ პარტიებს ამ ქალაქის მიმართ დამოკიდებულება მხოლოდ წინასაარჩევნო პოლიტიკურ ველზე თავის დამკვიდრების მიზნით ახსენდება. ეს მიმართვიდან ამონარიდი გასულ პარასკევსაც ამოვიკითხა და ბატონ მერაბ მეშველიანმა დაგიტოვოთ ესეთი შეკითხვა. მსგავსი განცხადებების გაკეთებაზე უფრო სასურველი იქნებოდა ბატონმა ირაკლი შენგელიამ უპასუხოს თუ რა ხდება ზოგადად ასაფეხურიანი კიბეების, რატო ჩავარდა პროექტი და მათ შორის რიონისპირა სახლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. იმედს დავიტოვებ, გექნებათ სურვილი უპასუხოს. მე არ ვიცი ხა ბატონი მერაბის აი ამ კითხვას რამდენად უნდა უპასუხო, თუმცა მოსახლეობას მინდა უთხრა, თუ უშუალოდ პროექტებზე გვაქვს ჩვენ საუბარი, აქ საუბარი იყო ჩემ განცხადებაზე, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც ხორციელდება დღეს და დაანონსებულია ქუთაისის ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან, ასევე ჩვენი პოლიტიკური გუნდის მხრიდან, რა თქმა უნდა, ეს დაანონსებული პროექტები აუცილებლად შესრულდება და მე მინდა ხაზგასმით თქვა ეს ნამდვილად. და ამიტომ თუ ჩვენ საუბარი გვაქვს კონკრეტულ პროექტებზე, მაგალითად რიონისპირას სახლებზე, ჩვენ ვიცით, რომ ეს არის შეუქცევადი პროცესი, იმიტომ რომ ჩვენთვის პრიორიტეტი და მე მოხარული ვარ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს პროექტი და ეს ნამდვილად ქუთაისისთვის საინტერესო პროექტი განხორციელდა და ხორციელდება ჩვენი ხელისუფლების პირობებში. უბრალოდ აქ არის ერთი ფაქტობრივი გარემოება, რომ ჩვენ ვიცით რა გამოწვევის წინაშე დგას დღეს ჩვენი ქვეყანა, ის გლობალური პროექტები, რომელიც თუნდაც დღეს ხორციელდება და არ შეჩერებულა პანდემიის პირობებშიც მათზე სამუშაოები, ეს არის თუნდაც რიკოთის უღელტეხილი და ასე შემდეგ. მე უბრალოდ ცოტა გადახვევას გავაკეთებ და რაც შეეხება რიონისპირას სახლის, ეს პროექტი ქუთაისისთვის არის ძალზედ მნიშვნელოვანი. იცით, რომ დონორი ორგანიზაციების მიერ დაფინანსებულია, შესაბამისად აქ შუამავალი არის მუნიციპალური განვითარების ფონდი და მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით დაამთავრდა ტენდერი, დასრულდა ტენდერი, რომელიც გულისხმობდა ამ სახლების რეაბილიტაციის პროექტირებას. უბრალოდ ამ პერიოდის განმავლობაში ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას, რომელმაც გაიმარჯვა ტენდერში, ამ კომპანიას ამ პანდემიის პირობებში გარკვეული ვადები პროექტის წარმოდგენის გადაუცდა. ეს პროექტის ღირებულება არის დაახლოებით მხოლოდ პროექტის ღირებულება დაახლოებით 800,000 ლარამდეა და მათ შორის მუნიციპალური განვითარების ფონდ მე რა ინფორმაციაც მაქვს, მუნიციპალური განვითარების ფონდი მსჯელობდა იმაზე თუ წარმოდგენილ არგუმენტებზე, რომელიც წარმოადგინა კონკრეტულმა კომპანიამ, რომელმაც გაიმარჯვა საპროექტო პროექტის მომზადების ტენდერში.
შესაბამისად ამ პერიოდში მათი მხრიდან პროექტის წარმოდგენა შეფერხდა, თუმცა აქვე მკაცრი იყო მუნიციპალური განვითარების ფონდი და შესაბამისი გადაწყვეტილება, გააფრთხილება და ასე შემდეგ გაიგზავნა კონკრეტულ კომპანიას, რომ მან წარმოადგინოს ვადებში შესაბამისი პროექტი. მინდა გითხრათ, რომ მაშინ, როდესაც მუნიციპალური განვითარების ფონდი, საერთაშორისო დონორები ახორციელებენ პროექტს და მე ხაზგასმით ვამბობ, ამ პროექტის შეუქცევადობა არის განსაზღვრული. ანუ ეს პროექტი აუცილებლად განხორციელდება, მათ ისევე როგორც განხორციელდება მაგალითად გალერეის რეაბილიტაციის პროექტი. ისევე როგორც განხორციელდება ჩვენს მიერ დაანონსებული სხვა პროექტები საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ასევე რეკრეაციული სივრცეების მოწყობით და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია პრიორიტეტები, რომელსაც ჩვენ დღეს ვირჩევთ და მე მგონი დღესაც აქტიურად თქვენს მახლობლად ერთ ქუჩაზეც, მოსაზღვრე ქუჩაზეც, მაგალითად ბერითევდორის ქუჩაზეც და გრიშაშვილის ქუჩაზეც თქვენ უყურებთ, რომ აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მხრივ. ბატონო ირაკლი, სამწუხაროდ რამოდენიმე წუთი გრჩება გადაცემა დღეს ორი ნაწილისგან შედგება და არ შემიძლია არ გკითხოთ ქუთაისის აწუկე ყოფილი პარლამენტის შენობის გატენდერებაზეა საუბარი გაყიდვაზე. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. ეს არის ძალიან მოკლედ რომ. კი ბატონო, ამაზე პრემიერ-მინისტრმა სავარაუდოდ კი არა ისაუბრა, მისი მოსაზრება თქვათ, მისი მოსაზრება გამოხატა, თუმცა ამაზე მსჯელობა ჯერ არ დამთავრებულა თქვათ, რა სახის დატვირთვა ექნება პარლამენტის ყოფილ შენობას და შესაბამისად ვფიქრობ, რომ მთავრობა რაც შეიძლება გარკვეული ვადების დაცვით წარმოადგენს თავის კონკრეტულ გეგმას, თქვათ, რა შეიძლება გაკეთდეს პარლამენტის. თუმცა რამდენად საინტერესო იყო თქვენი ხედვები. ძალიან ბევრი ადამიანისთვის ნაცნობია, მით უფრო ოპოზიციური სპექტრის სიმპათიასაც იმსახურებთ. ხო, ალბათ ეს ცოტა უცნაურიც არის, მაგრამ ასეა, უნდა აღვნიშნოთ, რომ ისინი ყოველთვის ამბობენ თქვენს ევროპულ ღირებულებებზე. ქუთაისისთვის რამდენად მიგაჩნიათ, რომ მნიშვნელოვანია ეს სტატუსი? რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც გუშინ თქვი ერთ-ერთი რადიოს ეთერში, ჩემთვის ნამდვილად როგორც ქუთაისელისთვის, როგორც რიგითი მოქალაქისთვის, ამ ქალაქის ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისი იყოს საპარლამენტო ქალაქი, ნამდვილად მნიშვნელოვანია იყოს საუნივერსიტეტო ქალაქი, ნამდვილად მნიშვნელოვანია იყოს, რომ იმ ღირებულებების ქალაქი, რომელიც ისტორიულად თან სდევს ჩვენ ქალაქს. ვიდრე დაგემშვიდობებით კონგრესმენების შეფასებები, რომელსაც ალბათ დარწმუნებული ვარ თვალყურს ადევნებთ, რომ პუტინის ინტერესების გამტარებლად მიიჩნევენ ბიძინა ივანიშვილს, თქვენ როგორ შეაფასებდით? ხო, ეგ არის კონგრესმენების პოზიცია, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების კონგრესის გარკვეული წევრების პოზიცია. რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნები, როდესაც ისმის ამ ტიპის კითხვის ნიშნები, ხელისუფლება რაც მთავარია მზად არის ამ კითხვის ნიშნებს გაცეს პასუხები, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ხელისუფლება თუნდაც საპარლამენტო ნაწილი, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე, ყოველთვის ღიაა დისკუსიისთვის, მათ შორის ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან და ჩვენ მოვისმინეთ ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადება, როდესაც მან მკაფიოდ აღნიშნა, რომ ის არ გამოხატავს ზოგადად ამერიკის შეერთებული სტრატეგიული პარტნიორის მოსაზრებებს და შესაბამისად ეს არის კონგრესის წევრების მოსაზრებები, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა ამ კითხვის ნიშნებს ხელისუფლება ჩვენ მზადა ვართ ყოველთვის გავცეთ პასუხი, შევიდეთ არგუმენტირებულ დისკუსიაში და შესაბამისად ვიმოქმედოთ ისე, როგორც თქვათ, ორ სტრუქტურას შორის, ორ კონკრეტულ პირებს შორის მოხდება, ორ სტრატეგიულ ქვეყანას შორის ხდება ხოლმე. ეს არის ფაქტი. ჩვენ ამისთვის ყოველ შემთხვევაში მზადა ვარ, ხელისუფლება ამ პროცესისთვის მზადაა და ყოველთვის ღიაა ნებისმიერ კითხვის ნიშანს, ნებისმიერ კითხვას ეს იქნება თუნდაც სტრატეგიული პარტნიორი, განსაკუთრებით სტრატეგიული პარტნიორიდან უპასუხოს. ბატონო ირაკლი, დღეს 12 ივნისია, ძალიან მალე 1 წელი გადის გავრილოვის ღამიდან და ძალიან მალე არჩევნებიც გვიახლოვდება, ხო? მოკლედ გითხარით, ოპოზიციაში ხშირად საუბრობენ და თავადაც საუბრობენ, რომ რაღაც ტიპის განხეთქილება ოპოზიციის შანსები, მე ვიმედოვნებ, რომ ოქტომბრამდე გიხილავთ პერიოდულად გადაცემებში, მაგრამ აი რომ მოგვახსენოთ დღევანდელი დღით როგორ აფასებთ თქვენ ოპოზიციის შანსებს, ან რა ხდება დღეს ოპოზიციის? მე არ ვიცი, ხო, ოპოზიციის შანსებს ვერ შევაფასებ, თუნდაც იმ კვლევიდან გამომდინარე, რომელიც თქვათ 3 კვირის წინ გამოქვეყნა, ეს არის გორბის მიერ
ჩატარებული კვლევის მონაცემები, სადაც ქართულ ოცნებას 55%-იანი მხარდაჭერა აქვს და ფიქრობ, რომ ეს არის ნამდვილად იმ განხორციელებული პროექტები იქნება, იმ გეგმების, იმ დაანონსებული, თქვათ, შედეგი, იმ პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს აი ამ მმართველობის პერიოდის განმავლობაში. ასე რომ ეს თქვენი პროგნოზიც არის ერთგვარი. რა თქმა უნდა, ხა მე ნამდვილად ვერ შევალ ოპოზიციის შეფასებაში, ხა მე უბრალოდ საზოგადოებას მიმართავ. ყველა რა თქმა უნდა ეს პროცესი ვინ რა და როგორ იქნება წარმოდგენილი ხელისუფლებაში, ამას გადაწყვიტავს ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი მოსახლეობა და ჩვენ ამას ვნახავთ შემოდგომაზე. აბსოლუტურად რაც მთავარია მშვიდ დემოკრატიულ გარემოში და რაც მთავარია ჩვენ ყველა მოქალაქეს იქნება შესაძლებლობა, რომ თავის არჩევანი და აფიქსიროს აბსოლუტურად თავისუფლად. მეც ვიმედოვნებ, რომ ძალიან ხშირად გიხილავთ ზოგადად ხელისუფლების წარმომადგენლებს ჩვენ სივრცეში. დღეს კი მადლობას გადაგიხდით, რომ ბრძანდებოდით ჩვენ და კეთილი სურვილებით დროებით დაგემშვიდობებით. მადლობა. თურფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახლდათ ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ირაკლი შენგელია. რამოდენიმე წუთში კვლავ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ დროებით.